მოგესალმებით. Ეს გადაცემა სათვალეა. Ევროპის მშვიდობა, რომელსაც სათუთად უფრთხილდებოდა განვითარებული სამყარო, უკვე ცხადად და ყველასთვის მკაფიოდ დაირღვა. Რუსეთი, რომელმაც ეს მანამდეც არაერთგზის გააკეთა, მათ შორის ჩვენ სამშობლოში კვლავაც ახალი მოწყობის ბოროტ არქიტექტორად გვევლინება. გარდაცვლილი სამხედროები და მსხვერპლი მშვიდობიან მოსახლეობაში აფეთქებული საცხოვრებელი კორპუსები და სტრატეგიული დანიშნულების ობიექტები. ევროპის შუაგულში პუტინის რუსეთი ანადგურებს მშვიდობას და სიცოცხლეს. Ამ პროცესში ბევრი მიმართულებაა მნიშვნელოვანი. უკრაინელი ხალხის ბრძოლა შეიარაღებული თუ შიშველი ხელებით. შესაძლო ენერგოკრიზისი, რუსეთის ისტორიული მინიმუმისკენ გაქანებული ეკონომიკა. თუმცა მომდევნო რეპორტაჟში კონცენტრირდებით მსოფლიოს პასუხზე. ალექს ბაღდასაროვი ესაუბრა დარგის მცოდნეებს. მოგესალმებით, ალექს. დიახ, ნინა. Მომდენო რამოდენიმე წუთის განმავლობაში მაყურებელს შევთავაზებთ მოსაზრებებს, თუ როგორი იყო განვითარებული სამყაროს რეაქცია პუტინის აგრესიულ ქმედებებზე. რონდელის ფონდის მკვლევარი გიორგი ბილანიშვილი გვეყვება იმ პროცესების შესახებ, რომლებიც ჯერ კიდევ ომის დაწყებამდე მიმდინარეობდა. მათ შორის ყურადღებას ამახვილებს დასავლეთის რეაგირებაზე რუსეთის მიერ მუქარების ეტაპზე. უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ დღემდე ევროკავშირმა, ამერიკამ და ბრიტანეთმა უკრაინის მხარდასაჭერად და რუსეთის შესაკავებლად არაერთი სანქცია ამოქმედა. გიორგი ბილანიშვილი მათ შესახებ დეტალურად საუბრობს. ესკალაცია რეალურად დაიწყო გასული წლის შემოდგომიდან. თუმცა ის ასე ვთქვათ, ასე აშკარა თავიდან არ იყო, იმიტომ რომ თავიდან ამერიკის შეერთებული შტატები დიპლომატიური გზით ცდილობდა ამის მოგვარებას. ორი მაღალი დონის ვიზიტი იყო, ჩასული იყო სახელმწიფო მდივნის მოადგილე ნულანდი და ასევე ცენტრალური სადაზვერვო სააგენტოს უფროსი ბარნსი რუსეთში, ზუსტად უკრაინის თემაზე, რომ ქონდათ დანამდვილებით უკვე მაშინ ინფორმაცია, რომ რუსეთი ამგზავრდება სამხედრო აგრესიას და რაღაცნაირად ეს აგრესია შეეჩერებინა. შემდეგ შეგდა პუტინის და ბაიდენის ონლაინ შეხვედრა, აქაც უკრაინის საკითხი იყო, ასე ვთქვათ, თავარი განხილვის თემა და აქ უკვე წამოვიდა, უკვე ამერიკელებმა კარგად გააცნობიერეს, რომ ასე ვთქვათ, დიპლომატიური გზით ამით შეჩერება შეუძლებელი იქნებოდა და აქ უკვე წინაპლანზე წამოვიდა სანქციების დაწესების თემა, უპრეცედენტო ხასიათის სანქციების დაწესების თემა იმ შემთხვევაში, თუ რუსეთი განახორციელებდა უკრაინის წინააღმდეგ სამხედრო აგრესიას და თანდათანობით ამ უპრეცედენტო სანქციებისთან მიერთებასთან დაკავშირებით ჩვენ დავინახეთ დასავლეთის საოცარი კონსოლიდაცია. ფაქტია, ერთი რამე შეგვიძლია ვთქვათ, რუსეთში სანქციები საზოგადო მოსახლეობამ უკვე საკუთარ თავზე იწვნია ამ სანქციების შედეგები. ბევრს ამის გამო უკვე გრძნობს საკმაოდ სერიოზულ დისკომფორტს. ალბათ იმედი მაქვს იმის გამოც, რასაც მისი ხელისუფლება აკეთებს დღეს ჩადის უკრაინაში, ასე ვთქვათ, ადამიანების წინააღმდეგ მიმართულ დანაშაულს ყოველგვარი საბაბის და მიზეზის გარეშე, მაგრამ სანქციების გამოც გრძნობენ. მაგალითად, არ ვიცი, შეიძლება თქვენთანაც, თქვენს მეგობრებში, მაგალითად, ჩემს სახლობლებში უკვე ვისაც ნაცნობები ყავს რუსეთში ან კოლეგები ყავს რუსეთში, არის ჩდება ესეთი ინფორმაცია, რომ რუსეთში გარკვეული კატეგორია თვლის, რომ უმჯობესია ამ ეტაპზე დატოვონ ხელი რუსეთის ტერიტორია და გადმოვიდნენ საქართველოში, იმიტომ რომ ერთის მხრივ ამ სანქციებმა დაუმძიმა სიტუაცია, მეორის მხრივ არა აქვთ უკეთესობის მოლოდინი, აქვთ შიში და გაურკვევლობის მოლოდინი და ეხლა საბოლოო ჯამში ეს რა ფორმაში გადაიზრდება, ამაზე მე სამწუხაროდ ვერც მე და ალბათ სხვასაც გაუჭირდება პასუხის გაცემა. რაზე გავლენა ექნება სანქციებს რუსეთზე? მოусმინოთ კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის პროფესორს ალიკა გუჩუას, რომელიც ანალიზისას ჩინეთის და ყაზახეთის გადაწყვეტილებების მნიშვნელობაზეც ამახვილებს ყურადღებას. ის სანქციების პოლიტიკა, რომელსაც დღეს უკვე დასავლეთი ატარებს და არა მარტო დასავლეთი, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, ცივილიზებული მსოფლიო, აი ის ქვეყნები, რომელთაც ესმით ის კონკრეტული მოვლენები, რაც მიმდინარეობს დღეისათვის უკრაინაში, დაწყებული, ხო, თუნდაც ამერიკის შეერთებული შტატები, როგორც გვინდა ახსენეთ, ევროპის სახელმწიფოები, მათ შორის აქ ჩვენ შეგვიძლია მოვიყვანოთ იაპონია, სხვა სახელმწიფოები, თუნდაც ჩინეთის პოლიტიკა, რომელსაც ის ატარებს და ბევრს მიეშე თავის დროზე, რომ ამ ომში ერთ-ერთი მხარდამჭერი იქნებოდა ჩინეთი. თუმცა ჩვენ დავინახეთ ისიც, რომ უკან ჩინეთიც იცავს გარკვეულ წლად ნეიტრალურ პოზიციას და მან ნავთობის შესყიდვა შეაჩერა ჯერჯერობით რუსეთთან, ანუ რაც კი დამატებით რუსეთისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანი დარტყმა აღმოჩნდა. აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ეს კონკრეტული პაკეტი, რაც მოიცავს კიდევ სხვადასხვა საერთაშორისო, თუნდაც
მიმართულებით განო გათიშვას რუსეთის, ეს იქნება ცალკე სვიფტის მიმართულება, ეს იქნება მათ შორის სპორტულ სხვადასხვა ღონისძიებებში, თქვათ, რუსი სპორტსმენების არ მონაწილეობა, მათ შორის დაყატაგება რუსი ოლიგარქების და ბიზნესმენების, მათ შორის პოლიტიკოსების ქონების და ასე შემდეგ, ანუ ეს უკვე შეიძლება თქვას საკმაოდ მნიშვნელოვანი შედეგისკენ არის უკვე მიმართული. Да, а ман уже сакмот შეაწუხა ადგილობრივი როგორც ვთქვათ, ანუ რუსი მაცხოვრებლები, თუნდაც იმართულებით რომ დღეს ჩვენ ვხედავთ რომ საკმაოდ დიდი რიგები არის რუსეთში ბანკებთან და ბანკომატებთან და მათ სურთ თავენთი ფულის გამოტანა, იმიტომ რომ დღეისათვის მათი რუბლი ყოველდღურად უფასურდება და ის რთული მდგომარეობა რაც იყო მანამდე, თუნდაც კოვიდიდან გამპირობებული რუსეთში, დღეს კიდევ უფრო მეტად დამძიმებული არის, ანუ რის გამოც ის санкციების პოლიტიკა უკვე საკმაოდ მოქმედებს არ ამათო რუსულ ელიტაზე პოლიტიკურზე, არამედ უშუალოდ უკვე რეგით მოსახლეობაზე. მადლობა, ალექს ახლაკის სტუდიაში შემოგვიერთდება ჟურნალისტიკის რესურს ცენტრის მკვლევარი ნატალი ნემსაძე, რომელიც რუსეთის მიერ უკრაინაში შეჭრის შემდეგ განსაკუთრებული ინტენსივობით აკვირდება იმ ყალბ ინფორმაციას, რომელიც რუსეთის მიერ ვრცელდება, რადგანაც უკვე ალბათ ბევრისთვის ძალიან კარგად გასაგებია, რომ ომი გაჩაღებულია საინფორმაციო სივრცეშიც. Русетис мир Украинаში სრულმასშტაბიანი შეჭრის შედეგად კიდევ უფრო გააქტიურდა საინფორმაციო ომიც. ომის პარალელურად პრორუსული გვერდები და მედიები არაერთ манипуляციას ავრცელებენ და ცდილობენ საზოგადოებაში დანერგონ დეზინფორმაციული მესიჯი, რომ თითქოს ამერიკამ და დასავლეთის ქვეყნებმა უკრაინას ზურგი აქციეს. სხვადასხვა ქვეყნის ლიდერების კონტექსტიდან ამოგლეჯილი ციტატების გავრცელებით ისინი ცდილობენ შექმნან ილუზია, რომ ქვეყნები უკრაინას არ ეხმარებიან. ასეთია ქვემოთ მოყვანილი პოსტიც, თუმცა რა ხდება რეალურად და ვინ რა პასუხს სცემს პუტინს, აქვე გეტყვით. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის მიერ სანქციების პირველი ტალღა ვლადიმერ პუტინის მიერ უკრაინის ოკუპირებული ტერიტორიების, დონეცკისა და ლუგანსკის დამოუკიდებელ რესპუბლიკებად გამოცხადებას მოჰყვა. რუსეთის მიერ უკრაინაში სრულმასშტაბიანი შეჭრის შედეგად კი იზრდება როგორც სანქციების, ასევე იმ ქვეყნების სია, ვინც პუტინს სანქციებს ცებით პასუხობს. ერთ-ერთი პირველი, ვინც რუსეთისთვის სანქციები დააწესა, დიდი ბრიტანეთი იყო. ყველა მსხვილი რუსული ბანკისთვის აქტივების გაყინვა, დიდი ბრიტანეთის ფინანსური სისტემიდან გარიცხვა, დიდ ბრიტანეთში რუსული ავიაკომპანიის აკრძალვა, მაღალტექნოლოგიური ნივთებისა და ნავთობგადამამუშავებელი ტექნიკის ექსპორტის შეჩერება, ლიმიტი იმ თანხის ოდენობაზე, რისი ფლობაც რუსეთის მოქალაქეებს გაერთიანებული სამეფოს საბანკო ანგარიშებზე შეეძლებათ. ეს მხოლოდ მცირე ჩამონათვალია იმ სანქციებისა, რომელიც რუსული აგრესიის წინააღმდეგ დიდმა ბრიტანეთმა მოქმედა. ზუსტი სიის ნახვა კი ჩვენ საიტზე jrc.gz-ზე შეგიძლიათ. ამასთან ერთად დიდი ბრიტანეთი ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც რუსეთის სვიფტიდან გათიშვას მხარს უჭერდა. მიუხედავად манипуляციისა, რომ თითქოს რუმინეთი უკრაინას მხარდაჭერას არ უცხადებს, ქვეყანამ ჯერ კიდევ რუსეთის უკრაინაში შეჭრამდე გამოთქვა მსაუბრო, რომ იგი 900,000-მდე უკრაინელ მიგრანტს მიიღებდა. BBC წერს, რომ 1 მარტის მონაცემებით რუმინეთში უკრაინიდან 38,461 პირი გადავიდა. ქვეყნების სიაში, რომლებიც უკრაინას დახმარებას უწევენ, არის პოლონეთიც. 25 თებერვალს პოლონეთის თავდაცვის მინისტრის ტვიტერზე გამოქვეყნებული ინფორმაციის მიხედვით, პოლონეთმა უკრაინაში დახმარების სახით საბრძოლო მასალებით დატვირთული მანქანა ქანების კოლონა გააგზავნა. ამასთან უნდა აღინიშნოს ისიც, რომ სამივე ეს ქვეყანა იმ 37 წევრიან სიაშია, რომლებმაც რუსეთისთვის საჰაერო სივრცე უკვე დააკეტეს. რუსეთის მიერ უკრაინაში ომის გაჩაღების პროცესმა კიდევ უფრო მკაფიო გახადა მეზობელი ქვეყნების საგარეო პოლიტიკური კურსი და გემოვნება. დასამახსოვრებელია ყაზახეთის უარი რუსეთის დასახმარებლად უკრაინაში ჯარების შეყვანის შესახებ. საყურადღებოა აზერბაიჯანის პოზიცია. საქართველოს გადაწყვეტილება, რომ არ შეუერთდეს სანქციებს, კვლავაც რჩება საზოგადოების კრიტიკის და პროტესტის მიზეზად. თუმცა განსაკუთრებული როლი მაინც ბელარუსს ჰქონდა, რომელიც ტერიტორიაც ერთ-ერთი იყო სხვადასხვა წყაროს ცნობით, საიდანაც რუსეთის ჯარი უკრაინას შეუტია. ბელორუსის სამოქალაქო აქტივისტები ბოდიშს უხდიან საკუთარი მთავრობის პოზიციის გამო უკრაინას და უკრაინელებს. ამობენ, რომ ლუკაშენკო მათთვის არალეგიტიმური პრეზიდენტია და მისი პოზიცია არასახავს ბელორუსი ხალხის განწყობას. გვაპატიეთ, ჩვენ თქვენს გვერდით ვართ. არაერთ გზის ამბობს აღნიშნოს ბელარუსული პლატფორმის ტუტბაის ერთ-ერთი ავტორი ჩვენი რედაქციისთვის მიცემულ ინტერვიუში. ეკატერინა გარდაევა დღეს ბათუმში ცხოვრობს. ის საქართველოში უკრაინიდან ჩამოვიდა. უკრაინაში კი 2020 წელს ბელარუსში საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ დაწყებული პროტესტის შემდეგ წავიდა. ორჯერ დევნილი ჟურნალისტი.
ასეც არ მიდგინა მან თავი ინტერვიუს დასაწყისში. Украина – საოცარი ქვეყანა, კეთილი და გახსნილი ხალხი. Მაგრამ სამწუხაროდ, ბოლო დროს განვითარებული მოვლენების გამო ჩვენ მოგვიხდა საცხოვრებლად საქართველოში გადმოსვლა. Საქართველო უკრაინაზე არანაკლებ მიყვარს. Ესე გამოვიდა, რომ მე ვარ ჟურნალისტი, ორჯერ დევნილი და მოხალისე. Როცა ამბობთ, რომ ბელორუსებმა გადაწყვიტეს წამოსვლა, ეს არ არის ბოლომდე კორექტული. Მათ მოუხდათ წამოსვლა. Ისინი იძულებული იყვნენ, წამოსულიყვნენ სამშობლოდან, იმ ზეწოლის გამო, რომელსაც ისინი ბელორუსში ხელისუფლების მხრიდან განიცდიდნენ. Საქმე იმაშია, რომ 2020 წლის პროტესტები ბელორუსში ძალიან სასტიკი და სისხლიანი იყო. Ჩვენ გვყავს დაღუპულები, ასევე ადამიანები, რომლებსაც აწამებდნენ, სცემდნენ, აუპატიურებდნენ და ამ ყველაფერს აკეთებდა პოლიცია. ჩვენივე ხელისუფლების მხრიდან ვართ საშინელი ტერორის მსხვერპლი. ჩვენ კლავენ ჩვენივე ძალოვნები. Ძალიან ბევრი მოქალაქისთვის საშიში იყო ქვეყანაში დარჩენა. Პირადად მე წამოვედი იმის გამო, რომ ბელორუსში თავისუფლების აღკვეთა მემუქრებოდა. Რამდენიმე ჩემი კოლეგა გასული წლის მაისიდან დღემდე დაკავებულია. Მათ დიდი ხნით ემუქრებათ ციხე. Მხოლოდ იმის გამო, რომ ისინი ჟურნალისტები არიან და სიმართლეს წერდნენ ხელისუფლების ქმედებებზე და არ უნდოდათ გამხდარიყვნენ ლუკაშენკოს რეჟიმის ნაწილი. Ახლა საქართველოში ბევრი გვეუბნება, თუ რატომ არ გავუწიეთ ორგანიზება უფრო მტკიცე წინააღმდეგობას. Მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ ჩვენ შიშველი ხელებით გამოვდიოდით სპეცრაზმის წინააღმდეგ. Ჩვენ გვესროდნენ, იყენებდნენ ყუმბარებს, წყლის ჭავლს. Да и срец хдебуда Белорусши, 2020 წლის არჩევნების მერე, არის ბელორუსი ხალხის геноциდი. Амис გამო ძალიან ბევრ ჩვენგანს მოხდა ქვეყნის დატოვება. Საუბარია 100,000-ობით ადამიანზე. Ჩვენ ქვეყანა დავტოვეთ არა უკეთესი ცხოვრების ძიებისთვის, არამედ იმის გამო, რომ 10-18 წლით პატიმრობა გვემუქრებოდა და ჩვენი ადგილზე დარჩენა სიცოცხლისთვის და ჯანმრთელობისთვის საშიში იყო. Были вынуждены покинуть свои дома. Мы уезжали не за лучшей жизнью. Мы уезжали с надеждой когда-нибудь вернуться и уезжали от риска для жизни и здоровья, уезжали от рисков сесть на 18 лет, на 10 лет. Екатерина ამბობს, რომ 2020 წლის მოვლენების შემდეგ ბელარუსი 1000-ობით და 10,000-ობით ჟურნალისტმა, აქტივისტმა დატოვა, თუმცა ქვეყანაში დღესაც უამრავი ადამიანი რჩება, რომლებიც საფრთხის მიუხედავად დღეს ღია დაპროტესტებენ რუსეთის შეჭრას უკრაინაში და საფრთხე, მისივე თქმით, ძალიან დიდია. მინსკში უკვე 800-მდე ადამიანია დაკავებული. სისტემას ისინი ეგრეთ წოდებულ აკრის წინაშე მიყავს, სადაც აწამებენ, საკვებს არაძლევენ, ყინვაში ამყოფებენ. Никто в Беларуси не хочет этой войны. Кроме Беларуси ეს ომი არავის უნდა, გარდა ლუკაშენკოსა და მისი პირადი სამხედროებისა. ყველა ჩვენი თანამოქალაქე, მთელი დიასპორა, რომელიც საზღვარგარეთ ცხოვრობს, ცდილობს ჰუმანიტარული დახმარების შეგროვებას. Упро метиц, халхи, რომელიც ახლა მინსკშია დარჩენილი, გამოდის საპროტესტო აქციებზე. Ახლა უკვე 800 ადამიანზე მეტია დაკავებული უკრაინაში ომის წინააღმდეგ პროტესტის გამო. Თუ ხსმენიათ აკრეს წინას შესახებ, ეს არის წამების ადგილი, სადაც ძალიან ბევრი ადამიანი ამ აქციების მერე გაგზავნეს. Მათ არაძლევენ თბილტანსაცმელს, არაწუდიან მედიკამენტებს, აშიმშილებენ, მათ აწამებენ. Да ამ ყველაფრის მიუხედავად ბელორუსები გამოდიან აქციაზე. Амитом ძალიან გთხოვთ, ну შეადარებთ ბელორუსის საზოგადოებას და მათ ხელისუფლებას. Ეს ორი ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან. Მაგრამ სამწუხაროდ ლუკაშენკო და მისი გარემოცვა პუტინის მხარეს არიან და მე არ ვიცი, როგორ უნდა ჩამოვირეცხოთ ეს სირცხვილი. Очень разные структуры. Вот, но к моему большому стыду и к моему большому сожалению, Лукашенко в этой ситуации на стороне Путина, и я не знаю, как нам от этого отмыться. Беларуси журналисты ასევე გვიყვება, რომ ბოლო პერიოდში დამოკიდებულება მათ მიმართ საქართველოსი შეიცვალა. Მისივე თქმით, გაჩნდა უცნაური ზარები, მოწოდებით დაბრუნდნენ სახლში. თუმცა ამბობს, რომ ეს ცალკეული შემთხვევებია და ძირითადად აქ თავს მაინც დაცულად და მშვიდად გრძნობენ. მაგრამ უცნებობენ სახლში დაბრუნებაზე, რაც ჯერ უბრალოდ შეუძლებელია. Знаете, очень изменилась ситуация. Я была в საქართველოში ძალიან შეიცვალა სიტუაცია. Პირველად საქართველოში 2021 წელს ჩამოვედით და აქ ძალიან უსაფრთხოდ ვგრძნობდით თავს. ჩვენ დავდიოდით ყველა აქციაზე, რაც ტარდებოდა და ყველა გვეხმარებოდა. მაგრამ ახლა რაღაც უცნაური ხდება. იცვლება ხალხის დამოკიდებულება. მე მესმის, რომ ყველა ღელავს განვითარებული პროცესების გამო, მაგრამ ზოგჯერ ადამიანებს არც კი უნდათ გაერკვენ, ვინ ვართ ჩვენ,
რომ ჩვენ არ ვართ აგრესორები და სამწუხაროდ ჩვენ ვაწყდებით ნეგატივს. Მაგალითად, ჩვენ გვეუბნებიან, რომ წავიდეთ ბელორუსში და წინ გადავოდგეთ ტანკებს. Მე ვთვლი, რომ ეს არ არის ბოლომდე სამართლიანი, მაგრამ მე მესმის ქართველებს და ეს რა თქმა უნდა იშვიათი შემთხვევებია. Მე ვიცი, რომ ქართველების უმეტესობა ასე არ ფიქრობს. Ჩვენ ახლა გვაქვს გაერთიანებული შტაბი, სადაც ბელორუსი, უკრაინელი, რუსი და ქართველი მოქალაქეები ერთ საქმეს ვაკეთებთ. Да, როცა ჩვენ გამოვდივართ აქციებზე, ხედავ, რომ ქართული საზოგადოება ჩვენ მხარს გვიჭერს და მთლიანობაში ჩვენ აქ ძალიან გვეხმარებიან და ჩვენ ამას ძალიან ვაფასებთ. Დიდი მადლობა ქართველებს ყველაფრისთვის. Ჩვენ რა თქმა უნდა ვოცნებობთ სახლში დაბრუნებას და გვესმის, რომ ლუკაშენკო გაანადგურებს ქვეყნის ეკონომიკას და ჩვენ მოგვიწევს ყველაფრის თავიდან აშენება. Მაგრამ ამის გაკეთება შეგვიძლია მხოლოდ მას შემდეგ, რაც დავწმუნდებით იმაში, რომ ჩვენ სიცოცხლეს ბელორუსში საფრთხე არ ემუქრება. Სამწუხაროდ, ახლა ამის საშუალება არ გვაქვს. Ის ჩვენ წაგვართვეს და როგორც კი გამოჩნდება დაბრუნების შანსი, ჩვენ მას აუცილებლად გამოვიყენებთ. Мы будем видеть, что у нас есть возможность действовать, мы будем действовать. У нас эту возможность забрали. Мы здесь не просто так. Как только мы будем видеть ее, мы мечтаем вернуться домой. Тарахтева медлис меурем харес. Альтернативул реалобаши, ромелиц шекнилия да этерши гадацамуля Путинис мир да Путинистуис. Натия Купрашвили, миси ძალიან მნიშვნელოვანი анализит განაგრძობს ეთერს. Внахот, рас лапаракопс да учуенებს Москвы. Ან როგორ ფიქრობთ, როგორ ხვდებიან დამპყრობელს და მტერს? Გამარჯობათ, მე ნათია კუპროშვილი ვარ და ჟურნალისტიკის რესურს ცენტრის გუნდთან ერთად გიყვებით კრემლის რუპორი, განსაკუთრებული ფანტაზიის მქონე არხების შესახებ. გიყვებით, რას ლაპარაკობს და უჩვენებს მოსკოვს. Дошено эгрецодабули სახელმწიფოების эгрецодабул საზღვარს თუ რა არის დენდოშენო სახელმწიფოები, ამას ჩვენს წინა გადაცემებში ნახავთ. Русатис жари დიდი ხანია რომ გაცდა ამას კრემლისტური მედიაც აღარ მალავს. Დამნაშავე პუტინის დანაშაულებრივ ბრძანებას რუსული ჯარი ახლა უკრაინის არაერთ რაიონში ასრულებს და თურმე ნუიტყვი ადგილობრივი მოსახლეობა მტერს ყვავილებით და დროშებით ხვდება. Местные жители приветствовали российских военнослужащих. Как уточняется, некоторые горожане старшего возраста вышли на улицы с красными флагами. Реалобис санахават модит моклет гачвенებთ. Раз არ ლაპარაკობს და არ უჩვენებს მოსკოვი. Амистვის ჩვენ პარტნიორ არხს დავიხმართ. Ты белорус, что ты до меня приехал? А? Пацаны, вы белорусы, что приехали до меня? Я дома, блин. Нет, я белорус именно. Я только это тоже Украина. Кто Украина, блин? Вон, мои бойцы. Я вам предлагаю складывать оружие. Мы не пришли, вас не попалили, блин. Можно тащить на Россию обратно. Ага. Дома сейчас будет рубли. Дома сейчас вам будет нахуй. Что вы тут делаете? Я славян, бомбить. Складывает оружие на повороте, раздевает. Ну так, я имею в виду разгрузку, каску, все. Сложил, с поднятыми руками, так, без прикола. У меня ружье заряжено. Если кто-то рипнется, ему не вообще абсолютно. Нет, я тебе отвечаю. Слава Украине! Ага, все понятно, раз не здоровается. Скажи слово поляниця. А чего не снимать? Кто тебе сказал, что видеосъемка запрещена? Конституцией Украины видеосъемка дозволена. Че, я в себе дома, что я не могу снимать? Мені, дивись, мені хочеться дерева поснимать, дивись. Ესეთ კითხვა არ უნდა გაგიჩნდეთ, რამ გაამწარა ეს ხალხი. გაამწარა მშვიდობის დამყარების მოტივით დაწყებულმა დანაშაულებრივმა ომმა. გაამწარა ავია იერიშებმა, დაბომბვებმა, სროლამ, ატომურ ელექტროსადგურებზე თავდასხმამ. ბევრმა რამემ გაამწარა. თუმცა ეს ომი კრემლისტურ არხებზე სულ სხვაგვარად გამოიყურება. То, что конкретно сейчас происходит в украинских городах, вы можете увидеть сами в режиме реального времени на кадрах с веб-камер. Они установлены прямо на улицах.
и на фоне истерии в западных СМИ позволяет объективно оценить обстановку. Вот Киев сейчас. Чистое небо. Пустынно. Обратите внимание, что примерно та же картина в Харькове, он на ваших экранах. Или вот в качестве примера город Сумы. Единичные прохожие, автомобили, обычный день. Напоминаю, это прямой эфир, и все, что вы видите, происходит прямо сейчас. Амаз эрт-дгэс, эрт-са информацию гамошу башит иарак, этэбэн крамистори актэп, ярамэт имеорэбэн обл дгэурат, эс сва дгэя. Военные операции по защите ЛНР и ДНР объективно оценить ситуацию помогают вот эти кадры, сейчас вы их увидите. В режиме реального времени картинку передают обычные веб-камеры в разных украинских городах. Вот сейчас у вас есть возможность увидеть, что происходит в центре Киева. Видно, что нет никаких разрушений. Ездят редкие машины. Ну, понятно, что людей на улицах практически нет. Видите, идет снег, абсолютно безлюдно. Но в такой ситуации совершенно очевидно и понятно, что многие остаются дома. Ну и похожие кадры из Харькова. И не только. Вот это уже Харьков на ваших экранах. Видно, ездят машины. В общем, ситуация не производит впечатления чего-то тревожного. Араперия шемашпотеберио. Кремльстур архебзе украинаши исатим шуйдоба супевс, ром лайвебидан читабичикчигебен, ром халхи квавилебис да дрошебит эгебеба армиас, ромельц мас ипкорабс, да твитон бомбицки исати цвива, ром аравис арвнебс. Турмен арсебобс исати бомби, ромельц роца вардеба, ай психологиур травмებს ანეიტრალებს. Ასეთი ბომბი გამოუგონიათ რუსეთში და უბრალოდ ისე ხდება, რომ როცა ასეთი დაბომბვის გაშუქება უწევთ, ეთერში ეპარებათ უფრო მძიმე კადრები, ვიდრე ჩიტების ჭიკჭიკია ლაივში. Армия принимает все меры для обеспечения безопасности мирного населения. Продолжается ликвидация технологических объектов, через которые Киев ведет психологическую войну. В результате нанесения удара высокоточным оружием большой дальности выведен из строя резервный технологический радиотелевизионный центр в районе Лысая гора в Киеве, использующийся СБУ для психологических операций против России. Эхла висяц усмэндит арис дамнашаве, маграм дамнашаве стан эртад арис урцхой матгоара. Амджерат ис гиқвабодат ахали моригит ойлис шесахеб ту рогор да ра мизнит. Психологиури травмирэбис ганеитралэбис мизнит дайбомба Киевис анза. Маграм амит ис данашаус арасрулэбс. Ай эсэц нахет. Пока же удар нанесли российские ВКС по киевской телевышке. Кадры вы видите на своих экранах по телевышке, которая распространяла русофобские фейки. Вещание украинских телеканалов прервано. Жители Киева, Минобороны России заблаговременно, это важно, предупредили об ударе. Живущих возле ретрансляционных узлов призвали покинуть свои дома все крупные города Украины. Ეს санкცირებული ქალი ამტკიცებს, რომ კიევის ანძის დაბომბვამდე ახლოს მცხოვრები მოსახლეობა დროულად გააფრთხილეს. Რუსული კრემლისტური არხები არ ყვებიან ამ ადგილზე დაღუპული ხუთი მშვიდობიანი მოქალაქის შესახებ. აქედან სამი არის ერთი ოჯახის წევრი, ხოლო ერთი ჩვენი კოლეგაა. Live TV-ს ოპერატორის ევგენი საკუნის დაღუპვის შესახებ ცნობებს რეპორტიორების საზღვრებს გარეშეც ადასტურებს. Киевის ანძის მსგავსად რუსეთი ვერ ბომბავს სოციალური ქსელების გადამცემებს საკუთარ ქვეყანაში. Რუსეთში სწორედ იმიტომ რომ მოსახლეობა სჯელოდეს, რომ რუსული ჯარი შედის უკრაინაში ყვავილებით, დროშებით, სულსად, სანოვაგით და იმის გამოც, რომ თუნდაც კიევის ანძასთან ჩადენილი დანაშაული რუსეთში შიგნით არავინ გაიგოს, ახალ კანონებს იღებენ. Госдума готовится рассмотреть законопроект, который предусматривает уголовное наказание для пользователей соцсетей за распространение ложной информации о действиях вооруженных сил России и их дискредитации. Сегодня документ одобрил парламентский комитет по госстроительству и законодательству. Эс канони дачкаребули цесит укве миирас, тумца цинасар дагегмени 3 წლის ნაცვლად მთელი 15 წელი ემუქრება ადამიანს, რომელიც სოციალურ ქსელში გავრცელებს რუსეთის ჯარის საწინააღმდეგო რაიმე პოსტს. Холо ის, ვინც მაგალითად მხოლოდ ესე წარწერაც გააკეთებს, როგორიც არის არა ომს, მას 5 წელს დასჯერდებია. Сайт მიდის რუსეთი. Раз უნდა რომ გავდეს. Конечно, я хочу, чтобы у нас как в Китае в этом смысле. В Китае такие собственные
условные ютубы, фейсбуки и все прочее, что настоящий ютуб и фейсбук – это ржавый просто велосипед по сравнению с Роллс-Ройсом. То, как это делается в Китае, а никакого ютуба в Китае нет. Тават чинати, романсат русули медиам, телекурис ганмавлобаши, твит Путинис пиритацки умткицтебда, ром Украинаши чарченил чинелебс, украинелебискан эмукребат сапртхеба, ракнан схвагорат вер моибаос, вераприт чинатис тахмареба. Ай чинатицки шейзлеба гакуребули иqos им масштабебит, ромелиц эхла русец апс пропагандаши. Моглет ютубзе майнц уимедот ариан. Рутубма вер гаамартвао, маграм схва социалури кселебис имеди майнц акт. Да, а мы с чванцунами вакцинат ура треба. И заблокировать, и ограничить трафик любого из интернет-ресурсов. Мало этого, по поводу YouTube я согласен, у нас нет аналога YouTube. Можно я это скажу? А вот аналога соцсетей у нас есть. Ну, только их популярность. И у нас, я извиняюсь, за неделю 9,5 миллионов прирост аудитории телеграммов российского. Русул, телеграмза, ромасац мамхмарабали сакартолошиц, эзрдеба болодрэбши могуяна битэхла клав кремлис гегмэбстау брундэц ту рогурунда шехтнэн дацэсэбул санкциэпс. А чего мы не национализируем просто это Икею? Все эти склады, все эти магазины, там работают наши люди, они сейчас останутся без работы. С какой стати? Это наша земля, мы их сюда пустили. Они ведут себя по-свински, они нарушают все приемлемые нормы. Мы опять будем думать, что нам надо закон для этого принимать, еще чего-то. Белорусские фабрики скопируют всю продукцию, которую делают Икея, на счет раз. Да, абсолютно. Кнопочку нажали и все. Что мы сейчас там будем рядить, судить, согласовывать с теми, с этими, получать отзыв правительства. А здесь администрация президента, а здесь эти депутаты за, а здесь эти депутаты против. Мы не в тех обстоятельствах находимся, чтобы позволить себе роскошь вот такого отношения к этим вопросам. То же самое автомобилестроение. Они здесь собираются, эти автомобили? Пусть собираются дальше. Это нарушает их патент? Да плевали мы на их патент. Запчасти. Могла цавторо уплевеби гвердзеки гададес, магра майнсвер гадаац ос Икеас, Мерседесис да БМВС кархнеби белорусу кархнебса. Да саболот эсети шедеги авт. Александр Алексеевич, о чем мы с вами говорим? Но когда у нас вот сейчас телефончик, который в любой момент может превратиться в тыковку... Асе гада акция экономикурма санкциябма сагнеби русачи квахат. Огонд квахури гадац отелапит чуан амис монадзелени арвард. После того, как Россия начала специальную военную операцию по защите граждан Донецкой и Луганской народных республик, на Западе объявили о введении очередного пакета санкций против ряда банков и частных лиц. Грузия их не поддержала. Премьер-министр Ираклий Грибашвили отметил важность сохранения стабильности и мира в регионе и недопущения возможных провокаций. Грузия не собирается принимать участие ни в каких финансово-экономических санкциях. Это несет вред и нашей стране, и нашей экономике в первую очередь. Я, как премьер-министр, несу ответственность за государство и обязан защищать государственные интересы. Глава правительства дал поручение Министерству иностранных дел проявить особое внимание гражданам Грузии, находящимся на территории Украины, а также оказать помощь украинцам, которые сейчас в Грузии и не смогли выехать на родину. Телик Ирак, Рамис Медия, Бистуис, Сакартвело, Икца, даже Грузия. Посмотрите, что заявил президент Бразилии. Да, это... да. Вы посмотрите, какую позицию занял Китай. Недвусмысленно, вы посмотрите, кстати, какую позицию заняла Индия. А даже Грузия, Грузия после войны 2008 года не присоединилась, да, к санкциям. Да, грузинский премьер сказал такую фразу. Ну, про Молдавию тоже говорит. Грузинский премьер сказал такую фразу, что говорит, мы не присоединяемся к санкциям против России, не присоединяемся, потому что мы проходили уже это. Из прагматических соображений. Кремлис медиаби агар обьян рогурикца сакартвелос мосахлеобис диди нацили патара ингило калац да премьер Ираклис таузем трис кудис дахурвис гамо клиавс агрис. Эс кремлис архебзе агар чанс. Кремлис археби мосахлеобас имасац ар уყვებიან რომ საქართველომ ევროკავშირში это ганацхади. Это არის ყველაზე კარგი ამბავი, რომელიც თქვენთვის ამ გადაცემაში გვაქვს. Ცხადია, ამ განაცხადის შესახებ არც მომდევნო კვირაში მოყვებიან კრემისტორი არხები, თუმცა ჩვენ მათ მაინც დავაკვირდებით და მოგიყვებით, რას ლაპარაკობს და უჩვენებს მოსკოვი. დიდება უკრაინას, დიდება გმირებს, გაუმარჯოს თავისუფალ დამოუკიდებელ ევროპულ საქართველოს.
Рогорц Натя Титкмис Ойла Чанартис Болос Амбопс Эрти Карги Амбави Майнц Куапсом Сакартвелом Еврокавширис Евробазе Канацхади Шейтана. Тарубас гадацлот или хкондаром агнишнули 2024 წელს გაეკეთებინა, თუმცა უკრაინის ომის და უკრაინის ევროპის განაცხადის შედეგად იგივე გააკეთა საქართველომაც და მოლდოვამაც. Раз ნიშნავს ეს გადაწყვეტილება, რა ვადებზე და პროცედურაზეა საუბარი და რა შედეგებს უნდა ველოდოთ. Მიშო დარბაიძე და ინგა ერიციანი მუშაობდნენ თემაზე. Საქართველოს და ევროკავშირის 30 წლიანი თანამშრომლობის ისტორიაში პირველად საქართველოს გაწევრიანების მოთხოვნის განაცხადი წარადგინა. Премьер-министрმა ამ დღეს ისტორიული უწოდა და განაცხადა, რომ ციტატა, ეს ქვეყნის ისტორიის ახალ ფურცელს შლის. Დღეს ისტორიული დღეა საქართველოსთვის. Ქვეყნის სახელით ხელს ვაწერ ევროკავშირის წევრობაზე განაცხადს. Ევროკავშირის წევრობაზე განაცხადის გაკეთება კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ეტაპია საქართველოს ევროპული ინტეგრაციის გზაზე. Ეტაპი, რომელიც ჩვენი ისტორიის ახალ ფურცელს შლის და აგრძელებს ჩვენი წინაპრების ძალისხმევას. Რომელიც საერთო ევროპულ ოჯახში გაერთიანებისკენ იყო მიმართული. Რას ნიშნავს საქართველოს მიერ დაჩქარებული წესით გაკეთებული ევროკავშირის წევრობის განაცხადი? Რა პროცედურები ახლავს და რა შეიცვლება საქართველოსთვის, თუ კანდიდატი ქვეყნის სტატუსი მიენიჭება? Специалисты ევროკავშირის საკითხებში კახა გოგოლაშვილი გვეუბნება, რომ ჯერ საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებაზე ფიქრი ნაადრევია და საკითხზე იმსჯელებენ თუ არა რამდენიმე თვეში გახდება ცნობილი. Ის განმარტავს, რომ პროცედურის მიხედვით საქართველოსთვის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭებაზე გადაწყვეტილებას 9-დან 15 თვემდე შეიძლება დასჭირდეს. Საქართველოს გაწევრიანების შანსებზე ლაპარაკი ეხლა ჯერ არის ძალიან ნაადრევი. Ეს ერთ-ერთი ნაბიჯია აპლიკაციის შეტანა გასაწევრიანებლად. თავრობამ კი გააკეთა აპლიკაცია და გააგზავნა. Მაგრამ ეხლა მოგვიწევს რამდენიმე თვე ლოდინი იმისა, რომ იმათმა საერთოდ გვიპასუხონ, დაიწყებენ თუ არა ამ საკითხზე მსჯელობას. და შემდეგ კიდე გარკვეული დროის განმავლობაში უნდა ველოდოთ, რას გადაწყვეტენ. Ანუ მოგცემენ კანდიდატის სტატუსს თუ არა. Და მაინც იმ შემთხვევაში, თუ საქართველოს კანდიდატის სტატუსს მიიღებს, როგორ აისახება ქვეყნის საგარეო კურსზე, რა სახის პრიორიტეტები მიენიჭება და რა ვადებში შეიძლება გახდეს ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი. Კახა გოგოლაშვილი პასუხობს, რომ ამ შემთხვევაში ევროკავშირის მხრიდან გაიზრდება მხარდაჭერა, გაერთიანება მეტი პროექტების განსახორციელებლად მეტ ფინანსურ მხარდაჭერას გამოყოფს. Თუმცა ვადების დაკონკრეტება რთულია, რადგანაც მისივე თქმით, სრული წევრობის გადაწყვეტილება უწყვეტ დემოკრატიზაციის პროცესზეა დამოკიდებული. Ის ასევე მიუთითებს იმ მიმართულებებზე, რომელიც პროცესში შეიძლება დამაბრკოლებელი აღმოჩნდეს. Მათ შორის ასახელებს სასამართლო სისტემას. Შეიძლება გვიხაროდეს მაშინ, როდესაც ვიცით, რომ ბევრი პრეტენზიები ევროკავშირს ჩვენ მიმართ არ აქვს, მაგალითად სასამართლო რეფორმა, რომელიც ევროკავშირმა მოგთხოვა, რომ აი ესე ჩაატარეთ და ჩვენ უარი უთხარით ხო ამაზე. ეხლა რომ შევიტანეთ ეს განაცხადი, პირველი რაც იქნება, იქნება მხრიდა, რომ ვიცით რა, დავიწყებთ განხილვას თქვენი განაცხადის, მაგრამ სასამართლო რეფორმაზე რა ხდება? Შეიძლება ესეთი სიგნალები მოვიდეს იქიდან. Რა ხდება შარმიშელის შეთანხმებით გათვალისწინებული? იმაზე კი მანდა მაინც, რომ შარმიშელის შეთანხმები და რატო გახვედით. Არამედ ის ვალდებულებები, რომლებიც იქ იყო ჩაწერილი, ანუ შეასრულეთ თუ არ შეასრულეთ და აპირებთ თუ არ ამის შესრულებას. აი ესეც ამაზეც იქნება საუბარი. ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ განაცხადის გაკეთებას საქართველო 2024 წელს გეგმავდა და აღნიშნულის შესახებ მთავრობის თუ ქართული ოცნების წევრების მიერ არაერთგზის ითქვა. Თუმცა რუსეთის მიერ უკრაინაში შეჭრამ და ომმა ამ მიმართულებითაც იქონია გავლენა. ევროკავშირის წევრობაზე განაცხადი პირველმა ომში მყოფმა უკრაინამ გააკეთა, რასაც თან მიჰყვა საქართველოს და მოლდოვის განაცხადებიც. Და გამოშვების ბოლოს ცოტათი გლობალური მეცნიერებისკენ გავიხედოთ და დავფიქრდეთ დილემაზე, სად გადის ზღვარი პერსონალური მონაცემების დაცვას და თანამედროვე ტექნოლოგიებით შექმნილი შესაძლებლობების გამოყენებას შორის. Მაგალითად, საკუთარი დნმ-ის საფუძველზე კერძო კომპანიები წინაპრების შესახებ ინფორმაციის მოძიებაში გვეხმარებიან, თუმცა ამასთანავე იტოვებენ უფლებას დნმ-ში დაცული უამრავი ინფორმაცია მესამე პირებს გადასცენ. ნახოთ ჩვენი პარტნიორის Deutsche Welle სიუჟეტი.
Репортери Юдит Риомери ცხოვრებაში პირველი გენეტიკური ტესტის გაკეთებას აპირებს. Ნიმუში სასაღები ნაკრები კომპანია Ancestry-მ შესთავაზ. სოფლიოში ერთ-ერთი უდიდესი გენეოლოგიური კომპანიაა. DNA-ის ნიმუში ლაბორატორიაში იგზავნება, რომლის ანალიზი 80 ევრო ღირს. Კარგი იდეაა თუ არა კომპანიისთვის ასეთი კონფიდენციალური მონაცემების შეთავაზება. Როგორ გამოიყენებენ მას Ancestry-ში? ლაბორატორიაში DNA-ის 700,000-ზე მეტ მარკერს იკვლევენ და შემდგომ კომპანიის მუდმივად მზარდ მონაცემთა საცავს ატარებენ. Репортерис ДНМ-ს სოფლიოს სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფების ДНМ-ს ატარებენ და მის ეთნიკურ კუთვნილებას განსაზღვრავენ. Იქნება მისი წინაპრები აფრიკიდან, სამხრეთ ამერიკიდან, ან სულაც აზიიდან არიან. Სხვა დანარჩენი 20 მილიონი მომხმარებლის ნიმუშებს დამთხოვებზე ამოწმებენ, რაც შორეული ნათესაობის აღმოჩენის საშუალებას იძლევა. Процесс სამი კვირას ჭირდება. Юдит Риомери ხვდება ქალს, რომელიც ახალგაზრდობიდან ნათესაობის პოვნას ცდილობს. Платформа My Heritage-ზე მას როგორც იქნა გაუმართლა. Როდესაც საბავშვო ბაღში დავდიოდი, დაქალები მეკითხებოდნენ: "ჩემ მშობლებს რატომ არ გყავდი?" როდესაც დაახლოებით 5 წლის ვიყავი, დედამ ამეხსა, რომ მიშვილეს. ეს იყო ჩემი ძიების დასაწყისი. Von meiner Mama dann erklärt bekommen, dass ich adoptiert wurde und dann fing meine Suche an. Эстер Дитрихი გერმანიაში იშვილეს, სადაც გაიზარდა. Დიდი ხანი მისი ბიოლოგიური მამის შესახებ არაფერი იყო ცნობილი, მხოლოდ მისი ერთი ფოტო ჰქონდა. 2020 წელს გენეტიკური ტესტის გაკეთება გადაწყვიტა. გენეოლოგიური ცდების მომწოდებლის მონაცემთა საცავში დამთხვევა აღმოჩნდა. მას უთხრეს, რომ ის ბელგიელი ქალბატონის ნათესავია. ესტერმა მას მამის სურათი გაუგზავნა. Ერთ კვირაში პასუხი მივიღე. Სურათი დედამისა ჩვენა და მან თქვა: მე ვიცანი, ვინ არის мама. 40 წლის ძიების შემდეგ საბოლოოდ გაიგო, თუ ვინ იყო მამამისი. ეს იყო მუსიკოსი ცენტრალური აფრიკიდან, რომელიც ევროპაში ტურნეში იყო. სამწუხაროდ ის 2017 წელს გარდაიცვალა, თუმცა ესტერმა აღმოაჩინა, რომ მას კიდევ რამდენიმე ნახევარ და-ძმა ჰყავს. Зоги მათგანი ასევე სცენაზე გამოდის და ევროპასა და აფრიკაში ცხოვრობს. ასე ერთბაშად ახალი ოჯახი იპოვა. Რიგში რომ ვამწკრივებ წინ მამაჩემი მესახება, მთელი მისი სისრულით. ეს კარგია, ყოველ შემთხვევაში ახლა ვიცი თუ საიდან დაიწყო ყველაფერი. ჩემი ძიება დასრულდა. Моцамул შემთხვევაში ძიება წარმატებით დასრულდა, მაგრამ ხომ არა აქვს ტესტების მომწოდებელს სხვა ინტერესები? Юдити Берлинში, Райнер Милхопс ხვდება, ციფრული ეთიკის სპეციალისტს. ის ისეთ კომპანიებს, როგორიც არის Ancestry და My Heritage, არენდობა. Უპირველეს ყოვლისა, პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ მონაცემები დიდი ხნის განმავლობაში ინახება. უნდა დაფიქრდეთ, თუ როგორ შეიძლება გამოიყენონ ეს მონაცემები უახლოესი 100 წლის განმავლობაში, და ეს გაზვიადება არ არის. Райнер Милхопი შიშობს, რომ DNA-ის გარდა კომპანია მომრავ სხვა მონაცემსაც აგროვებს. მომხმარებლი სოციალურ ქსელში აქტივობის ადგილმდებარეობის ნათესაობის და სხვათა შესახებ. უნდა ვივარაუდოთ, რომ ყოველ მომხმარებელზე ეს კომპანიები მონაცემთა დაახლოებით 300 კრებულს აგროვებს. ეს აუარებელი მონაცემები შეიძლება ეგრეთ წოდებული წინასწარი მოდელერებისთვის იქნეს გამოყენებული. მაგალითად, იქ სპირს გარკვეული გენეტიკური დახასიათება გააჩნია, უყვარს კლასიკური მუსიკა და დეპრესიისკენ არის მიდრეკილი. არსებობს თუ არა სხვა პირი, რომელსაც მსგავსი გენეტიკური წყობა გააჩნია, მუსიკალური გემოვნებით და ფსიქოლოგიური მიდრეკილებებით. მილიონობით მომხმარებლის დახასიათების ანალიზს ასეთი ადამიანის გამოვლენას შეუძლია. რაც პრობლემაა, ვინაიდან გენეოლოგიურ კომპანიებს ამ წინასწარი მოდელირების ანალიზის მიყიდვა შეუძლიათ სადაზღვო კომპანიებისთვის, დამსაქმებლებისთვის ან სახელმწიფო უწყებებისთვის, რომელთაც ადამიანის შესახებ შეიძლება შეიტყონ ის, რასაც ადამიანები საიდუმლოდ ინახავენ. მაგალითად, ინფორმაცია ქრონიკული დაავადებების ან დამოკიდებულებების შესახებ. Репортер Юдит Риомерс თავისი მონაცემების მესამე პირისთვის გადაცემის შესახებ თანხმობის მიცემა მოუხდა. როგორც მოსარგებლეს გავლენის მოხდენა არ შეუძლია იმაზე, თუ რომელი კომპანიები მიიღებენ წვდომას მის დახასიათებაზე. Ancestry აცხადებს, ჩვენ შეგვიძლია თქვენი მონაცემები გენეოლოგიურ ან გენეტიკურ კვლევით პროექტებში გამოვიყენოთ, ან სამეცნიერო, სტატისტიკურ, ან ისტორიულ კვლევებში.
შეიძლება თქვა, რომ რა პრობლემაა, მაგრამ ანცესტერისთვის სამეცნიერო კვლევები ნიშნავს თანამშრომლობას. ისეთ კომპანიებთან, როგორიც არის Google-ის Calico, რომლის მიზანია ადამიანების დაბერების გადავადება. ამასობაში კი იუდიტმა გენეტიკური კვლევის შედეგები მიიღო. Ак на ткамия. Европис германуленовани нацелидан 62%. Инглисидан да чрдило да савлет Европидан 36%. Да 2% шведетидан. Цдис шедегебис михедвит иудитс შეიძლება 136 шореули натесави хқавдес да ак ყველაზე რთული ნაწილი იწება. Ам ადამიანებთან დაკავშირება და მონაცემების მიმოცვა. Ама შეიძლება საინტერესო ცნობები მოგცეს, რომელიც ოჯახის генеалогиური ხის აწყობაში დაგვეხმარება, მაგრამ ამასთან თქვენ მონაცემებზე კონტროლს დაკარგავთ. Უნდა გესმოდეს, რომ დნმ-ის მეშვეობით საკუთარი თავის შესახებ ყველა მონაცემს ააშკარავებ. რისკის დონე უნდა გესმოდეს და გადაწყვეტო გზურს თუ არა ამაზე წასვლა. Იუდიტ რიომერის ექსპერიმენტი დასრულებულია. თავის აკაუნტს და დნმ-ის შედეგებს შლის, თითქოს და მარტივ გადაწყვეტილებად ჩანს. Сатуали დასრულებულია. Მადლობთ, რომ გვიყურებთ. Ამ და სხვა გადაცემების ნახვა შეგიძლიათ ჩვენ ვებგვერდზე jrc.gr.